SB სტუდიო წარმოგიდგენთ. საქართველოს ბანკი მომხმარებელს უნიკალურ სერვისს თავაზობს ბანკის სერვის ცენტრებში დიჯიტალ დესკების განთავსებით. პირველ ეტაპზე დიჯიტალ დესკები საქართველოს ბანკის ხუთ სერვის ცენტრში განთავსდება. მოდით გავეცნოთ დიჯიტალ დესკებს და იმ მომსახურებებს, რასაც საქართველოს ბანკის სერვის ცენტრებში მოსული მომხმარებელი მიიღებს. დიჯიტალ დესკების კონსულტანტები საქართველოს ბანკის მომხმარებლებს გაუწევენ კონსულტაციას ინტერნეტ ბანკის, მობილ ბანკისა და სხვა დისტანციური მომსახურებების გამოყენებაში. ჩაუტარებენ დემონსტრაციებს, შეიყვანენ საკუთარ ანგარიშებში და დაეხმარებიან აქტიური საბანკო ოპერაციების შესრულებაში. დიჯიტალ დესკების კონსულტანტები პირადად დაეხმარებიან მობილ ბანკის აპლიკაციის სმარტფონში ჩაწერასა და შემდეგ აპლიკაციაში შესვლაში. პარალელურად დიჯიტალ დესკებიდან კლიენტები შეძლებენ სწრაფად და მარტივად შეარჩიონ სასურველი სმარტფონის მოდელი, გააფორმონ უპროცენტო განვადება მობილური ტელეფონის შესაძენად, მიიღონ კომპეტენტური რჩევები და ახალი ტელეფონით დაიწყონ მობილ ბანკით სარგებლობა. უახლოეს მომავალში საქართველოს ბანკის დიჯიტალ დესკები ეტაპობრივად დაემატება საქართველოს ბანკის სერვის ცენტრებში როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში.